მოგესალმებით ყველას. დღეს რაზე მინდა ვისაუბრო? ზოგადად როგორ არის, იცი? ნაი საქართველოში დამკვიდრდა ესეთი აზრი, რომ თითქოს არის კურდ ბაჭიები, ბოცვერი არის ძალიან ასე თქვა, სათუთი არის ძალიან დაბალი გენეტიკის და ხო ხვდებით, სულ ანტიბიოტიკის ან რამის გაკეთება უნდა. მე მაგალითად ახლა მე გაჩვენებ და ახლა ხედავთ, ეს არის, მე მაგალითად მომხრე ვარ ღია სივრცეში კურდღლების ბოცვერის მომრავლებას, ვიდრე დაკეტილ სივრცეში. დაკეტილ სივრცეს უფრო მეტი სჭირდება, ესე ვთქვათ, ყურადღება, იქ ტენიანობა არ იყოს მეტი, ვენტილაცია იყოს სწორად გათვლილი, თორემ ამ შემთხვევაში შეიძლება დაგვიავადდეს ბოცვერი. აი ახლა მე მაგალითად აი აქ ხომ უყურებ ჩვენ და ვხედავთ, აი ახლა გარეთ არიან, ჯერ კიდევ არ არის ერთი თვის ესენი, მაგალითად არ არიან ერთი თვისები. აი ახლა ეს მოდი ახლა ჩაჭვირი, მოდი ჩემთან, ნელა ჩემი ვაშკეცი. აი ახლა ეს არის ერთი, აი ერთი თვის არ არის და წარმოიდგინე ერთი თვისა უკვე არის გარეთ. ნელა ერთი თვის ასაკის რომ მოვიყვანოთ, მაგალითად ძაღლი მოიყვანეთ, კატა მოიყვანეთ, გოჭი და დასვით ამასთან ერთად. ანუ შედარებები მინდა რომ დაინახოთ, ხვდებით? აი შედარება რომ დაინახოთ, ხო, მოდი ახლა ჯეჯვილი შენ ერთი თვის ასაკში ამათ, რომელსაც არციواد საერთოდ, რომელსაც ძლიერი გენეტიკა აქვს, ზოგადად კურდღელს უფრო ძლიერი გენეტიკა აქვს, მაგრამ სათუთი აქვს კუჭნაწლავი. აი კუჭნაწლავი სისტემა არის ძალიან სათუთი, მას არ შეიძლება ყველაფერი ვაჭამოთ, მაგრამ ისეც არ არის, ისეც ნუ გაიგებთ სწორად, რომ არიქა და სუ ვიტამინი და სულ ის ჭირდება თითქოს ანტიბიოტიკი, არა? წარმოიდგინეთ, ისეთი ძლიერი გენეტიკა აქვს, გენეტიკა ძლიერი აქვს და ეს ძლიერი გენეტიკა აქვს მას გარეთ, როდესაც გარეთ არის, ეს არის უკვე ბუნებრივ პირობებში, როდესაც შენობაშია, ხომ? იქ თუ მზისხივი არ ხვდება, იქ თუ არ არის განიავება და იქ მაგალითად თუ ტენიანობა მაღალია, მაგ შემთხვევაში უკვე დაავადებას იწვევს, ავადდება. აი ახლა მე ჩვენ გაჩვენებთ კიდევ რიზენის თაობებს. ეი, ჩემი ხვერა ბავშვები, მოდი აგერა. აი მოდი აგერა. მოდი ჩემი სულელი კაცი. ნელა არ გადახდე. ნელა ბაჭუნი, ნელა ბიჭო. ნელა. აი ესენი არიან, როდის დაყარა. ესენი გახდებიან 11-12 თებერვალს გახდებიან ერთი თვის. აი რიზენი 11-12 თებერვალს გახდება ერთი თვის. სუფთა რიზენი არ არის. ახლა მასია ეს არის, ამას ახლა მე დავიტოვებ, რიზენის და კალიფორნიულის ჰიბრიდია. ამას ახლა მე ვიტოვებ. აქედან თითქმის ყველა დედლებია, მაგრამ ჯერ პატარებია და ნახოთ, გაგაყიდვით როგორ გაიყიდება, ნახოთ, მაგრამ ჯერ შევხედავ, არვი თუ ვინმეს უნდა სურვილი, კი ბატონო. ესენი ეს ორი არის ასეთი, წინა დაყრაზე ესენი გავყიდე მე და შავი დავიტოვე, ახლა მაგალითად ამერცალს მე ვიტოვებ, ეს დედალი არის და ჩემთვის მისაღებია დედალი რომ იყოს ჰიბრიდი და სუფთა რომ იყოს მამალი. ჩემთვის ეს უფრო მისაღებია, რომ ჰიბრიდის, ზოგადად ჰიბრიდები ძალიან ძლიერებია, აი ძალიან ძლიერი. და აი ახლა მაგალითად წარმოიდგინე ესენი ამათმა დედამისმა დაყარა 11 იანვარს. აგერ 11 იანვარს დაყარა. აიგერ ახლა იქ წინ უყურებ იმას. და
აი ეს ახლა მოვაშორე უკვე მეორე დღე, აი თბილი ამინდების შეხვდა და ესენი მოვაშორე. მოდი ჯეჯუნი, აი მოდი შეხედე, აი შეხედე. აი ყურე და ეს არ არის ჯერ ერთი თვის. აი არ არის ერთი თვის და წარმოიდგინე ნებისმიერი ცხოველი მომიყვანეთ მე თქვენ. კატა, ძაღლი, გოჭი, თუ ამაზე ძლიერი გენეტიკა ექნება. ხვდებით? აი უყურე, იმასაც ხო ბეწვი აქვს მაგალითად კატას, ძაღლს, მაგრამ ერთი სამი კვირის კნუტი ან ლეკვი რომ მოიყვანო ხო და გარეთ ზამთარში ყავდეს, ამ ხელა ასე ძლიერი ვერ იქნება შესცივა. მიმიხვი, მას ძლიერი გენეტიკა აქვს, უბრალოდ სათუთი ის აქვს. კუჭნაწლავის სისტემა აქვს სათუთი, ამა ყველაფრის ჭამა მას არ შეიძლება. ახლა კიდევ რაღაცები მინდა გაჩვენოთ. აქ ახლა იმას უკვე თავისი შვილები ხომ მოვაშორეთ, ის მურიანების დედა იყო ის დაბლა. აი ეს დაბლა იყო. იქ ახლა ცოტა ოდნა მსველი იყო, რომ განიავდეს, მაგალითად ბევრმა მითხარით, რომ დავხურიტო ქვემოდან, მაგრამ არ ვიცი, აი ვფიქრობ. ხვდებით, როგორი თემაა რომ ეს კამერა? ფიქრობ, მაგრამ როგორი თემაა, იცი მეგობრებო, რომ დავხურიტო ზოგჯერ ქარიან რაღაცა რო არის, არ ვიცი, ეს ჩემი აზრია, შეიძლება ცუდად ვფიქრობ, რომ ქვემოდან არ გამიციოს მეთქი ბაჭიები, რომ ეს საკვებური, ეს საგალია რო დავხურიტო, რომ არ გააციოს. ახლა მაგალითად ისინი ხო მაგალითად ერთხელ მაინც უნდა ხოლმე გამოცვლა ახლა ამათ და უნდა გამოუცვალო აგერ ზედამხარეს პეპელას და გავანას თაობა მყავს, აგერ პეპელას და გავანას თაობა. აიგერ არიან ეს ვაშკაცები, ეს პეპელა არის და ძალიან ძლიერი ყოფილა პეპელა და ის პეპელა სუფთ არ არის, მაგრამ აი როგორი თემა იცი უყურე, როდესაც ყავს ჰიბრიდი, ჰიბრიდი რას ქვია, მაგალითად რომ ავიღე რიზენი, არის ეს არის რიზენის ჰიბრიდი, აი ესენი. აქ არის მამალი სუფთა რიზენი, დედალი კალიფორნიული. ახლა ამას რომ მიუშვათ სუფთა სიტყვაზე კალიფორნიული გინდა სუფთა რიზენი, იქიდან გაგირჩევს თაობებს. ხვდები და უკვე ისინი მოგცემენ სუფთა თაობებსაც, მოგცემენ შერეულს და თუ ცნობა იცი მოგცემენ სუფთას. ახლა მაგალითად ეს არის 75-80% სუფთაა, ეს უკვე რიზენი. ხვდებით? ეს არის სუფთა რიზენი 75-80% დედალი. ახლა ამას რო უკვე გენეტიკა ძლიერი მაქვს, ამას რო ახლა სუფთა მამალს მივცემ უკვე, მაგარ თაობას მომცემს. ახლა უყურე თქვენ ეს შედეგს, რასაც გაჩვენებ. ეს არის სანდრო მოგვიყვანა და ძალიან კარგი დედა არის, როგორც დედა და ეს არის ჰიბრიდი. პეპელას ჰიბრიდი. სხვათა შორის ძალიან მომწონს მე აი ესეთი თაობის პეპელა. ეს ძალიან კარგი დედა არის. აი ახლა ამას აკაურობა უნდა გამოვასუფთაო და ამისთვის კამერას იმას ვიზავ და ვაფიქსირებ, რომ გარეთ გადმოვიყონო. ახლა აქ უკვე სუფთა თაობის პეპელა მყავს. ეს ხო ჰიბრიდია, მაგრამ შეჯვარდა გავანაზე. გავანას ეს კლასი გააჩნია, ნუ გავანას მაგალითად რომელიც გამოყვანილი ახლა რიზენსა და კალიფორნიულში, რიზენმა იმატა და ძლიერი გენი აქვს. გავანა და პეპელას შორის, ანუ პეპელას უფრო ძლიერი გენი ქონია ვიდრე გავანას. ამიტომ აქ უკვე პეპელამ წაიყვანა თავისა და ახლა ვნახოთ. ხვდებით? აი ამისი მამალი, ეს არის მამალი. აი ეს არის სუფთა გავანას თაობა და ზოგადად გავანა არის კალიფორნიულისგან გამოყვანილი ჯიში. გენეტიკურად კალიფორნიული უფრო ძლიერია ვიდრე გავანა, მაგრამ უფრო გაუმჯობესებულია ბევრი რამით, უფრო გაუმჯობესებულია გავანა. მე მაგალითად გავანა და კალიფორნიული ერთმანეთში დააჯახო, უფრო მაგარია. ახლა ჯერ იქიდან გადმოვიყვანოთ ბაჭიები იქითა მხრიდან და რო დედა მარ გვეჩხუბოს, ან იქნება კამერა ავწიო და ნახოთ. დაიცადე, ავწიო, შევხედოთ.
არ ვიცი რამდენად გამოჩნდება. აჰა, ესენი უნდა წამოვიყვანო ახლა რო აქ ცოტა გავასუფთაო. მოდი აკაბაჭული. აჰა, დედა სავაცალოთ. აჰა, რა იყო ბიჭო? მიჩეული მყავს მე და ცოტა სკადიქით გაიქეცი. გაიქეცი? გაიქეცი იქით? გაიქეცი ცოტა? აჰა. გაიქეცი? აჰა. აქ ახლა ესენი სულ ამოვიღერო იქ სველი და იმას ამოუწმინდავ და ამას დავსვავ აქა. სადახარ ბაჯუნები? აი შეხედათ. ეჰე, ჩაჯუნები, აი როგორი საყვარლები არიან. ჰა, როგორი ვაშკაცები არიან. ესენ უკვე ცოტა მოზდილებია. აჰა, აი ესენი იყოს აქ ახლა. ესენი სუფთა პეპელას თაობებიც დასვა, ანუ პეპელას ხაზი დასვა. ახლა ეს პეპელა, ეს პეპელა, ეს პეპელა, ანუ აქ არცეთი არ დასვა გავანა. ეს გავს ნახევრად პეპელას, ნახევრად გავანას, იმიტომ რომ პეპელა და არა აქვს. ესენი უკვე დედის ხაზია. ესენი სულ ყველა არის დედის ხაზი. აი ესენი, ეს ორი არის, ეს ორი არის დედის მამალის ხაზი. იმ დედალს мама ყავდა აი ამ თაობის ხაზები. ახლა ესენი იყოს აქ მზიარი ამოვასუფთავებ. ახლა შიგნით და თივას ჩაუყრე რომ მალე ჩავსვა. ამ შემთხვევაში შიგნით რო სველში არის წვენ აქ ახლა მზიარი და თივაზე მყავს გარეთ გადმოცული, ამოვასუფთავებ ლამაზად. და თქვენ შეგიძლიათ უყუროთ. რაო ბიჭო, რა ხდება მადა? ჰა, გადი იქით, გადი, გადი, გადი. ახლა ესენი ამოვიყვანე არიან და ზოგადად როგორ არის იცი, ზოგჯერ ხოლმე ადამიანი სანამ შენ თვითონ რაღაცას არ გამოცდი და შენი თვალით არ დაინახა, ბევრჯერ არის ხოლმე რომ სხვისი შეიძლება არ დაიჯერო არ იმასკნა. ახლა მე ვფიქრობდი ხოლმე რომ როგორი თემა იცი, როცა 1 და 2 მყავდა არ უხრიტავდი იმას, მანამდე ვაკვირდებოდი და მე რა თან ვიზახთი რომ იქნება მე ვწდები რაღაცას, ხო? არ არის გამორიცხული ადამიანი არ ვწდებოდეს ზოგჯერ. ახლა სუმთავადო შეუცდომელი ღმერთის მეტი არავინ არ არის, მე მგონია. ახლა ავდექი აქაც დავხრიტე ესენი, აი შახმატურად გამოვიდა, აი ესე დავხრიტე. რა გინდა ბიჭო, წაგართვი შვილები? ჩემი სულელი კაცი, დავხრიტე და არ ვიცი თან იმის ფიქრი მქონდა რომ ქვემოდან კარმა რამე მარიმასქნას თქო, მაგრამ შეიძლება კარგი იყოს, რა ვიცი, თქვენა სიტყვით, ხო? შეიძლება კარგი იყოს. რა გინდა ჩემი სულელი, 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 ჩემი სულელი კაცი, ჩემი სულელი კაცი, მოგიყვანა ახლა შვილებს, ბიჭო. დავხრიტე და აბა კიდევ მომ ბადრი არ ფიქრობდი დახრეტას, იმიტომ რომ არ მყავდა ბევრი და ახლა როცა უკვე ბევრია, ბევრი იქნება და უყურებ რომ უკვე გვისველებს იმაშვება, დავხრიტოთ, რა ვიცი, აბა ნახოთ, მე მგონი ხარი არ შეაწუხებთ ქვემოდან, მე მგონია, ხო? არ შეაწუხებთ, კი ბატონო.
აი არის დახურეტილი ქვემოდან ესეთი. ებათ აი ახლა თივა ჩაუფინო, დიდი ხანი რო არ მყავდეს, ახლა მზეზი არიან, მაგრამ დიდი ხანი რო არ იყონ. თივას ჩაუფელ ამაზა და მიუყვანისებ თავის შვილებს დედას. კარგით აბა, დროებით გადაუსვა და ვნახოთ მე. დაჩოჩორავებენ, მოდით აქა, მოდით. მოდით აქა, ბიჭო, აქ. აქ, საჩაცურები მანდა. ჰა? მოდით აქა. მოდით აქა. მოდით. აჰა. მოდი ვაშკაცები. ლამაზები არიან ძალიან. ძალიან ლამაზები არიან ესენი ახლა ეს. ეს მაგარი თაობა, ეს მაგარია. ერთი 4 ცალი, 5 ცალი მაგარია, ერთ ცალს მე დავიტოვებ. თუ მამალი ამოვარდა ძალიან მაგარი იქნება. თუ მამალიც იყო. ჰიბრიდი როგორ არის, იცი ჰიბრიდთარო. შემდეგ მისვა, ახლა გავანამ, კარგად გააკეთეთ. ესე იგი ჰიბრიდთარო გავანა მისვა, ხო? ესე იგი იმ დედის თაობებს ამოყრის, ხედავ, ძალიან კარგია, დედაც დაწყნარდა ხლა. იქიდან შემოსჩერებია თავის შვილებს. ესენი როდის არის დაყარა? აგერ არის. პეპელა დაყარა 24-ში, აი 24-ში არის დაყრილი. ამან გავანამ 9-ში უნდა დამეყაროს ან 10-ში. აი 24-ში დაყარა. ესენი ჩემი შოშებღარები, თვალები გახელილი აქვს უკვე. ბიჭო. მოდი თქა ეს დამის იქ აქ თავი გამოყოფილი, ბიჭო. ფიაი მისუნა, ფიაი. აჰა, აგერ მოუწყეთ ჯიგრულად. კარგად. ჰო. ჰო. მიდი. მიდი ბაჯუნი. მიდი ბაჯუნი. აჰა. მედი. რაო ჯაჯუნი. აჰა, ვაძიე ვირთხები, მაგარი კაცები არიან. მაგარი კაცები არიან. აჰა. წავეთ ახლა, წავეთით. ესენი დავსვათ და დედასთან გავაჩეროთ, რომ დანარჩენი თვითონ იმას ქნა. აჰა. მიაფსი დებიჯო, მიაფსი. მოსეს კისერში. მიაფსით მოსეს კისერში. აჰა. ო, ჩემი ყორჩი ხახანები. დავაი. მაგარი ბიჭები არიან. კარგით აბა. აგემშვიდობებით. ვაშკაცებთან ერთად. აჭამოს ახლა ამან საჭმელი. აჭამოს. აჰა, ამან დაიწყო უკვე ჭმევა. აჰა, კაი. გავედით ჩვენი, გავიქეცით. კარგით აბა, დროებით მეგობრებო. გავიქეცით აქედან, დავტოვოთ დედა თავის შვილებს. всё. ამოვასუფთავეთ ყველაფერი. იქ სველი მას ავიღეთ და იმას მეშოკში ჩავდებ, რომ იმის გარეთ ეს გადაყრა არ შეიძლება, შევფუთავ მეშოკში. მეშოკი მაქვს მაგისტვის სპეციალურად, რომ მიწაშიც არ გამოდგება ის. ის უნდა დაკონსერვდეს და მე ან დავწვავთ ხოლმე, შევხედავთ რა. მიწაში არაფერი შეარ ვარ, ბომბულია, ბობო, ბეწვია. და ესეთი შრომა არის ახლა. ესელიც დინა თამ ჩემ ბოხერებს. ესენი მაგარი თაობები არიან, ესე მორიანე. აი ესე აქა, აქავიდა უკვე ეს. ეს სულ ელეგაციას. ჰე, მოდი აქ. მოდი ეს სულელო ბავშვშელე. ჰე, იჩემი. შენა ბიჭო, შენა. შენა. შენა, აქედან ერთი მე უნდა დავიტოვო. ერთი წარბებიანის ეს ირაკლის თაობა არის ესენი ზედა მხარე.
და ერთ წელს მე დავიტოვებ იქიდან რომ უკვე ასაკში შედის ის ბებერი ვაშკაცი და ხო უნდა გვინდა ახალი თაობა. თან წარბებიანია და მაგარი. კარგით მეგობრებო, ახლა მივხედავ აქ ამისახედი მაქვს გამოსასუფთავებლები რაღაცები. კარგით, აბა დროებით, კარგით.